დღეს მატჩის დღეა საქართველოს ეროვნული ნაკრები 2024-ზე მეორე შეხვედრას გამართავს და ჩეხეთს დაუპირისპირდება. მატჩი ჰამბურგში თბილისის დროით 17 საათზე დაიწყება და პირდაპირ რეპორტაჟს რა თქმა უნდა საქართველოს პირველი არხი შემოგთავაზებთ. საქართველოსა და ჩეხეთის ნაკრებები ისტორიაში პირველად შეხვდებიან ერთმანეთს. ეს შეხვედრა ორივე გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან გამარჯვებულისთვის ევროპის ჩემპიონატის პლეი-ოფში გასვლის შანსი მნიშვნელოვნად იზრდება. თამაშამდე ერთი დღით ადრე ვილისანიოლმა და ნაკრების ფეხბურთელმა გიორგი ქოჩორაშვილმა მატჩის წინა პრესკონფერენცია გამართა და ჩვენი გუნდის შანსებზე ისაუბრეს. ჰამბურგში მოამბის ჟურნალისტი ლევან გუდუშაური მუშაობს. დღეს დიდი დღეა, საქართველოს ეროვნული ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე თავის მეორე შეხვედრას ჩაატარებს. ჩვენ ვართ ჰამბურგში, სტადიონზე, სადაც უნდა გამართოს საქართველოსა და ჩეხეთის ნაკრებებს შორის დაპირისპირება. ახლა ჯერ ძალიან ადრეა, ქალაქში პრაქტიკულად არანაირი აქტივობა არ შეიმჩნევა, არც ქართველი და არც ჩეხი გულშემატკივრების მხრიდან, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ გავა რამდენიმე საათი და ჟრიამული უფრო და უფრო თვალშისაცემი გახდება. ქართულ გულშემატკივარს დაგეგმილი აქვს დღეს მსვლელობა სტადიონისკენ, რა თქმა უნდა, ჩვენ შეუერთდებით ამ მსვლელობას და იმედია, რომ საბოლოოდ ერთად ვიზეიმებთ საქართველოს ნაკრების პირველ გამარჯვებას ევროპის ჩემპიონატზე. გუშინ ჩვენ დავესწარით ვილისანიოლის პრესკონფერენცია, საქართველოს ეროვნული ნაკრების მწვრთნელი გიორგი ქოჩორაშვილთან ერთად გამოჩნდა მედიის წინაშე და ბევრ საინტერესო თემაზე ისაუბრა. მან თქვა, რომ შესანიშნავი განწყობა გუნდში, იმის მიუხედავად, რომ პირველ ტურში თურქეთთან საქართველოს ეროვნული გუნდი დამარცხდა, ამის მიუხედავად ბიჭები მობილიზებულები არიან, კარგად გაანალიზეს ის შეცდომები, რის გამოც მარცხი დასრულდა ის შეხვედრა, თუმცა თამაშის ხარისხი დადებითად შეაფასა ეროვნული ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა და დარწმუნებულია, რომ ჩეხეთთან აბსოლუტურად განსხვავებულ ეროვნულ ნაკრებს იხილავს. თურქეთთან განსაკუთრებულად ემოციური შეხვედრა იყო და საინტერესო თამაში ვაჩვენეთ. გუნდმა ენერგია აღიდგინა. მხოლოდ კიტეიშვილი გვაკლია. ეს მატჩი განსხვავებული იქნება, რადგან ჩეხეთი სხვა სტილის მქონე, გამოცდილი გუნდია. საკვალიფიკაციო ეტაპი წარმატებით ჩაატარა და მათთან თამაში იოლი არ იქნება. თურქეთთან ორიენტირებული საკუთარ თამაშზე ვიყავით და არა მეტოქეზე. ახლაც ასეა. მეტოქეებს ვაკვირდებით, ანალიზს ვაკეთებთ. ბევრი რამ ვიცით ჩეხეთზე, მათი პლუს მინუსები, მაგრამ ყოველი მატჩი განსხვავებულია. საქართველოს ნაკრების პრობლემა არა მეტოქე, არამედ დისციპლინირებულად მოქმედებაა. თუ ამას ვაკეთებთ, მაშინ ყველაფერი კარგადაა. ჩვენ მზად ვართ, იმიტომ რომ ისე ვიძახი, აქამდე მოვედით იმ შრომით, იმ თავდაჯერებით, იმ ყოველეთი ყოველდღიური ვარჯიშით, ყოველდღიური ფიქრით ამ თამაშზე და იგივეს გავაგზელებთ და ყველას მინდა მოუწოდო, რომ არანაირი ბრძოლისველი არ არის, არამედ უნდა ვისიამოვნოთ ამ ყველაფრით, აქვთ გავარ და როდესაც ადამიანი სიამოვნებას ღებულობს, ყველაფერი ძალიან მაღალ დონეზე გამოსდის და ჩემი ერთ-ერთი დანიშნულება რაც იქნება ჩემი თავისთვის, რა თქმა უნდა, თუ მომიწევს თამაში, რომ ვისიამოვნო სტადიონზე და დავეხმაროთ ჩემ თანაგუნდელებს იმ ყველაფრისთვის, რაც საჭირო იქნება ჩემი დახმარება. დარწმუნებული ვარ, არავის ჭირდება იმის შეხსენება, რომ საქართველოსა და ჩეხეთის ნაკრებებს შორის მატჩი დაიწყება 17 საათზე თბილისის დროით. მანამდე, როგორც გითხარით, საქართველოს ნაკრების გულშემატკივარი, ისინი ვინც ჩამოსულები არიან ჰამბურგში, მოაწყობენ მსვლელობას სტადიონისკენ და შესაბამისად ვინც ახლა გვიყურებს, შეუძლია შემოგვიერთდნენ და ერთად გავამხნევოთ საქართველოს ნაკრები. ნუ რაც შეეხება თავად თამაშს, დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ნაკრების გულშემატკივარი არაჩვეულებრივ ატმოსფეროს შექმნის ამ მართლაც შესანიშნავ არენაზე, სადაც ჩატარდება საქართველოსა და ჩეხეთის თამაში. ასე რომ დაველოდოთ დღევანდელი დღის კულმინაციას. ეს პირველი თამაშია დღევანდელ დღეს, ამის შემდეგ კიდევ ორი თამაში იქნება, რომლის პირდაპირ რეპორტაჟსაც რა თქმა უნდა თქვენ შეგიძლია მიადევნოთ თვალი პირველი არხის და პირველი არხის სპორტის მეშვეობით. ჩვენ კი ყველაზე ძალიან გვაინტერესებს დღის პირველი მატჩი, სადაც საქართველოს ჩეხეთს დაუპირისპირდება, ასე რომ კიდევ ერთხელ გავერთიანდეთ და გამარჯვებულობა უსურვოთ საქართველოს ეროვნულ გუნდს. ჰამბურგიდან ლევან გუდუშაური საუბრობდა.